აი ეხლა პენსია აიღო, ეხლა აი ამ საწყალმა კაცმა, მაგრამ ეს აი წამალში და რაღაცების ყიდვაში არ იყო. და პროდუქტებზე რამდენი? ოი, პროდუქტებზე ეს რაღაცა სასაცილო. ფასები იქნებაო. და მერე ეხლა ფასების სასწაული დიდი არის და არ ვიცი, ძალიან გვიჭირს ჩვენ. შეიმჩნევა, ძალიან მაგრად. ყველა კვერცხზე ლაპარაკობს, კვერცხი არ არის პრობლემა. ხორცზე ნახონ, ხორცის რა ფასია. 35, 45 ლარი, 30 ლარი, ასე რომ ხარისხის და მიხედვით. იზრდება, მთელ მსოფლიოში იზრდება და ეხლა ჩვენ ხო არ ვიქნებით გამონაკლისი. ხო, მაგრამ ეს იცით რა სიტუაციიდან და მთავრობის ბრალი არ მგონია იყოს რაიმე ამაში. პროდუქტებზე ძალიან აისახა, თითოეულ ოჯახზე აისახა ძალიან მტკივნეულად. ძალიან სამწუხაროა. ძალიან ამეტანე შეიმჩნევა. ადრე უფრო იაფი იყო და რა კი შეიძლება მოუმატეს ხელფას, მაგრამ პროდუქტები გააძვირეს და რა აზრი აქვს?